აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში საჯარო მმართველობის პირველი კურსის სტუდენტების საინიციატივო ჯგუფის ორგანიზებით გამოფენა გაიმართა, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიერ შესრულებული ხელთნაკეთი ნივთები გამოიფინა. მოსალოცმა ბარათებმა, თიხისგან შექმნილმა ნაკეთობებმა დამთვალიერებლის მოწონება დაიმსახურა. საინიციატივო ჯგუფის წევრები დღესვე დღის ცენტრს ეწვივნენ და ბენეფიციარებს საჩუქრები გადასცეს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ პროექტებით დავეხმაროთ მათ, ვუზრუნველყოთ მათი სოციალურად აქტივობა, ჩართულობა და ჩვენმა ერთმა ნაბიჯმა უზრუნველყოს, რომ ისინი არ არიან მარტო, ისინი ჩვენთან ერთად ცხოვრობენ და არსებობენ, რომ მათ უნდა შეუწყოთ ხელი. ჩვენი პროექტის მიზანია საზოგადოებას გავაცნოთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მიერ გაკეთებული ხელნაკეთი ნივთები. ვაჩვენოთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს და ეს კიდევ ერთხელ დავამტკიცეს ამ ბავშვებმა და ჩვენი მხარდამჭერა გამოვუთქვით ამ ბავშვებს და ყველანაირად გვერდში ვუდგავართ.